შეკეთება ზურაბ ჯაფარიძესთან გირჩის ლიდერია ჩვენი სტუმარი და მე მინდა რომ თქვენ დაგისვათ ასეთი კითხვა. Პირველ რიგში მადლობა ბატონო ზურაბ რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. Მთლიანად შეგვეცვალა ჩვენი საუბრის თემა, რაზეც ჰქონდა დაგეგმილი გადაცემა, მაგრამ ეს ყველაფერი არის რა თქმა უნდა პირდაპირ კავშირში სწორედ არჩევნებთან, იმიტომ რომ წინა საარჩევნო პერიოდში ხდება. თქვენ რა შეფასებას გააკეთებთ? თქვენი პირველი პოლიტიკური შეფასება, დასახელებული არიან დაკავებული ადამიანები, რომლებიც იყვნენ სააკაშვილის დროინდელი კუდის მაღალ ჩინოსნები. Მოგესალმებით, პირველ რიგში დიდი მადლობა მოწვევით. Მადლობა თქვენ რომ მოხვედით. Მე მგონია რომ მე არა მაქვს იმის რწმენა რომ ეს გამოძიება საბოლოო ჯამში მაინც მივა ბოლომდე და შევესწები ახსნა რატომ, იმიტომ რომ ერთი რომ ჩვენ ნახეთ რომ კონკრეტული ვიდეოების გარშემო რომელიც უკვე გასაჯაროვდა, ხოდ ამის გარშემო ჩატარდა რაღაც გამოძიება და დაკავებული არიან კონკრეტული ადამიანები, მაშინ როცა თვითონ ეს ხელისუფლება საუბრობს ესეთი ჩანაწერები არსებობს ათასობით. Მეორე ამის გამოძიებას არჩევდებოდა 4 წელი ცხადია, ეს ჩანაწერები მანამდე ჰქონდა შინაგან საქმეთა სამინისტროს და შეიძლება მანამდე გამოეძიებინა და ეს ადამიანები დაესაჯა, რაც ნიშნავს იმაზე რომ ამის პოლიტიკური ნება არ არსებობდა და ეხა უბრალოდ ჭირდებათ მათ პოლიტიკურად ამიტომ გააკეთეს ეს. მესამისად არ მაქვს მოგდინო ისინი ამ გამოძიებას ბოლომდე მიიყვანენ. მესამე რაც თავარია, ეხა პარლამენტში არის დაწყებული პროცესი, რომელიც ჩვენ წამოვიწყეთ და რომელიც არ არის ერთი პოლიტიკური პარტიის ინიციატივა, რამდენიმე პარტიის წარმომადგენელი აწერს უკვე ამას ხელს. ჩვენ წამოწყობილი პროცესი, რომ პარლამენტში შეიქმნას დროებითი საგამოძიებო კომისია, რომელიც გამოიძიებს მთლიანად ამ პროცესებს. იქ არ იქნება საუბარი მხოლოდ ახოთ იმაზე, ვინ დაამზადა ეს ვიდეოები, არამედ იქნება მათ შორის საუბარი იმაზე, ვინ გააავრცელა, როგორ გამოვიდა შინაგან საქმეთა სამინისტროდან, ვის ხელში მოხდა. Da, ასე შემდეგ, ანუ ბევრი ფაქტორი არის კიდე გამოსაძებელი და ბევრი ადამიანი არის დასაჯელი. ამიტომ ჩემი შინაგანი რწმენაა, რომ ეს გამოძიება ბოლომდე არ მივა, ესაცა ჩვენ ახლა ხედავთ, შეიძლება ეს ადამიანები ნამდვილად არიან დამნაშავე, მაგრამ ეს არის მაინც პოლიტიკური პროცესი და არა რეალური პოლიტიკური ნება, რომ ეს საქმეები დეტალურად იქნას გამოძიება და კონკრეტული ადამიანები იყოს დასაჯელი. ანუ ჩვენ გავაგზავნეთ პარლამენტში ბრძოლას იმისათვის, რომ პარლამენტში შეიქმნას დროებითი საგამოძიებო კომისია, ჩვენ გავაგზავნეთ ბრძოლას იმისათვის, რომ ეს კომისია იყოს რაც შეიძლება ფართო და მასში იყოს ჩართული როგორც ჟურნალისტები, მათ შორის აი ქალბატონი ელისო შეიძლება იყოს ჩართული, ისე როგორც არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლები. ვისაც შეხება ქონდათ რაღაც ინფორმაცია გააჩნიათ ამ პროცესების გარშემო, იმიტომ რომ ეს არ უნდა იყოს ხოლმე ხოლმე პოლიტიკური პარტიების წარმომადგენელი, იმიტომ რომ ნდობა სიმართლე გითხრათ პარლამენტშიც კი პოლიტიკური ძალების მიმართ, რომელიც ახლა არის წარმომადგენელი, საკმაოდ დაბალია საზოგადოების მხრიდან, ამიტომ იქ ეს აუცილებლად უნდა იყოს ფართო კომისია, სადაც სხვა ადამიანები საზოგადოების წარმომადგენლები იქნებიან ჩართული და ხოლმე ამის შემდეგ რაც ესეთი კომისია გამოიძიებს და დაადგენს ყველა დეტალს იმასა დაკავშირებით, ვინ იღებდა ამ რაღაცებს, შემდეგ როგორ მოხდა ამ რაღაცების გაჟონვა, შემდეგ როგორ ხდება ამისი ატვირთვა და ვინ ატვირთვა გასაგებია, რომ ეს ნაწილი ცოტა რთული გამოსაძებელი, მაგრამ მაინც ხოლმე მას შემდეგაც დაესვება ყველაფერს წერტილი და დაიჯებენ კონკრეტული ადამიანები, ჩვენ შეგვა ვთქვათ, რომ ეს საქმე დამთავრდა და საქართველოსში რაღაც ნაწილობრივ მაინც მოხდა იმისი პრევენცია, რომ მსგავსი რაღაცა აღარ მოხდეს და მათ შორის ნაწილობრივ მოხდეს პრევენცია იმისიც, რომ ესეთი რაღაცები აღარ გავრცელდეს. ჩვენთვის მე არაერთხელ მითქვამს, რომ ჩვენთვის ეს არ არის მხოლოდ და მხოლოდ ადამიანის უფლებების საკითხი და პირადი ცხოვრების რაღაც ხელშეუხებლობის დარღვევის საკითხი. ჩვენთვის ეს არის ეროვნული უსაფრთხოების საკითხი. ანუ არსებობს ძალიან მაღალი ალბათობა, რომ რუსული სპეცსამსახურების ხელში იყოს ვიდეო ჩანაწერები პირადი ხასიათის პრაქტიკულად ყველა ადამიანზე, ვინც ბოლო წლებში ყოფილა საზოგადოებრივად აქტიური. ესენი არ არის გადატანილია ჟურნალისტები, შეიძლება იყოს სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენელი, ანუ ნებისმიერ ადამიანზე, რომელიც შეიძლება დღეს არის უკვე პოლიტიკაში, ან შეიძლება მომავალ წელს მოვიდეს პოლიტიკაში, ან შეიძლება 2 წლის მერე, 3 წლის მერე, 5 წლის შემდეგ მოხდეს რაღაც მაღალ თანამდებობაზე, ეს შეიძლება იყოს პრემიერ-მინისტრი ან მინისტრი ან მინისტრის მოადგილე, მათ შორის საკვანძო თანამდებობებზე, მისი წინააღმდეგ შეიძლება არსებობდეს კონკრეტული ვიდეო, რომელთაც რუსებმა შეიძლება ეს ადამიანი დააშანტაჟოს და რუსეთი არის ოკუპანტი ქვეყანა და ამიტომ ეს არის ეროვნული უსაფრთხოების საკითხი, ეს არის რიგითი გამოძიება, რომ სადღაც რაღაცა კრიმინალური აქტი მოხდა და ეხა ვაცალოთ პროკურატურა უნდა გამოიძიებს ამას. ეს არის ეროვნული უსაფრთხოების საკითხი და ერთადერთი ინსტანცია, სადაც შეიძლება მოხდეს ამისი გამოძიება და წერტილების დასმა, ეს არის დღეს საქართველოს პარლამენტი და ჩვენ ვაპირებთ, რომ გავაგზავნოთ ეს ბრძოლა, რომ ესეთი კომისია შეგვიდეს. ჩვენ სავარაუდოდ მომავალ კვირაში ამ საკითხს დავაყენებთ კეჭის ხაზე, იმიტომ რომ გვექნება 30 ხელმოწერა 99%-იანი ალბათობით და ჩვენ დავჭირდება 76 ადამიანის ხარდაჭერა, რომ ეს კომისია შეიქმნას. Da, ideea mea e că ეს არის შანტაჟი, მაგრამ ეს არის ძალიან კონკრეტული საკითხი. Ჩვენ თითოეულ დეპუტატს პირადადაც ამას ვეუბნებით, რომ ეს იქნება ტესტი ნებისმიერი დეპუტატისთვის. ვინც ამ კომისიის შექმნას ხარს არ დაუჭერს, მის მიმართ ბუნებრივად გაჩნდება ეჭვები, რომ ან ის აფარებს ხელს კონკრეტულ დამნაშავეებს, ან მასაც შეიძლება აშანტაჟებდნენ რაღაცა კადრები და ამის გამო არ უჭერენ ხალხს. სხვა ახსნა უოთ არ არსებობს, რატო შეიძლება დღეს საქართველოს პარლამენტში რომელიმე დეპუტატო ხარი არ დაუჭერს ამ კომისიის შექმნას. ბატონო ზურაბ, ერთი კითხვა მინდა,
რომ დაგისვათ, როგორ ფიქრობთ, როგორ შეიძლება ვიფიქროთ? Მე არ ვარ სხვა შორის ის ადამიანი, რომელიც შეიძლება თავის თავში ფიქრობდეს, რომ თუნდაც სერგო რატიანს, რომელიც ეღარ ნაციონალური მოძრაობის ოფისიდან გვერდებოდა, რაიმე შეხება ქონდა ამ კადრების ან შექმნასთან, ან დამონტაჟებასთან და ასე შემდეგ. Არ ფიქრობ ამას ძალიან ბევრ ადამიანზე, ვინც ნაციონალურ მოძრაობაშია. Და რა თქმა უნდა, ეს ჩემი კითხვა არ მოიცავს სრულიად აი ამ პოლიტიკურ გუნდს, მაგრამ როგორ ფიქრობთ, აი ეს კითხვა მინდა რომ დავსვა, პოლიტიკური გადაწყვეტილების გარეშე, ან ვინმე და ვის ისავარაუდოთ, პოლიტიკური გადაწყვეტილების გარეშე, ვინმე კუდის მაღალ ჩინოსანი ლელუაშვილი იქნებოდა ეს თუ როგორც სააკაშვილს უყვარდა თქმა, ვინმე ქიბროწაშვილი თავისით მიიღებდა ამ ტიპის გადაწყვეტილებებს, რომ ასეთი მასობრივი გადაღებები, პარული გადაღებები ამის და რაღაცა დასაწყობება და დაარქივება რო გაეკეთებინა. ვინ იყო ამ გადაწყვეტილების რეალური მიმღები? Ხო, სერგოს არ შეხება, ცხადია, სერგო ჩემი მეგობარია, ნებისმიერ შემთხვევაში და მე შემიძლია თავი დავდოროს სერგოს არაცნობად. რა თქმა უნდა, მეც იმიტომ თქვენ, როცა ისაუბრობთ ამ თემაზე, პირდაპირ ხაზს უსვამთ, ყველას არ ეხება ეს, რა თქმა უნდა. Რა შეხება იმას, იყო თუ არა ეს პოლიტიკური დავალება და ეს ეკეთებოდა, თუ ეს იყო უბრალოდ რაღაც თავგასულობა რომელიღაც პესამსახურების, ეს უნდა დაადგინოს კონკრეტულმა გამოძიებამ და კიდევ უმეტეს ასეთი გამოძიება შეიძლება დღეს ჩატარდეს ხოლმე საქართველოს პარლამენტში და პარლამენტის საგამოძიებო კომისიამ უნდა დაადგინოს მათ შორის ეს საკითხიც, იყო თუ არა რაღაც პოლიტიკური დავალება, თუ უბრალოდ რომელიღაცა სპეცსამსახურება მას შემდეგაც ხელში ჩაიგდეს რაღაც თანამედროვე ტექნოლოგიები და რაღაც შეეძლოთ რაღაც ცუდი რაღაცების გაკეთება, უბრალოდ თავს გავიდნენ, თავს გავს რაღაცებს აკეთებს. Თუ ეს იყო თუნდაც არ ვიცი, შიდა პოლიტიკური რაღაც არ ვიცი, ერთი ჯგუფი მეორეს აშანტაჟებს და რაღაცა მსგავსი. ნებისმიერ შემთხვევაში ესეთი კითხვები არსებობს და ბუნებრივია რომ არსებობს, იმიტომ რომ საუბარი არის რაღაც ათასობით ჩანაწერებზე, ამ კითხვებს უნდა გაეცეს პასუხი. მე კიდევ ვუყურებ, მე არ მაქვს არანაირი ნდობა დღევანდელი საგამოძიებო სტრუქტურების, მათ რამის გამოძიება დომებოდათ 4 წელი ამ ნაწილის გამოძიებას, შეიძლება ბევრი დრო ჭირდებოდეს ვინატვირთ ამის გამოძიება და შეიძლება ვერც მინდა, მაგრამ აი ამ ნაწილის გამოძიებას როგორ კეთდებოდა კონკრეტული ადამიანები, ვინ იყო ამას ჩართული, ამას 4 წელი ნამდვილად არ ჭირდება, 4 თვეც არ ჭირდება, ძალიან სწრაფად შეიძლება და ამის გარკვევა. ანუ მე ამის ნდობა არ მაქვს და ერთადერთი სადაც შეიძლება ეს მოხდეს, ეს არის კიდევ უფრო საქართველოს პარლამენტი და ისიც თუ ეს კომისია იქნება ფართო წარმომადგენლობით, სადაც იქნებიან ჩართული საზოგადოების წარმომადგენლები და არამხოლოდ პოლიტიკური ჯგუფები, რომ რაღაც პოლიტიკური გარიგება არ მოხდეს. რომ სანდოობა ამ კომისიის მუშაობის მიმართ საზოგადოების მხრიდან იყოს მაღალი. ეს არის და ეს სხვა გზას მოგვაქვს. მადლობა. მე მინდა ბოდიში მოგიხადო თემის ცვლილების გამო, ჩვენი საუბრის მთავარი თემის და იმეც ვიტოვებ, რომ ჩვენ წინ გვაქვს იმ კვირაში სწორედ ის მთავარი მესიჯები გამოვიტანოთ სააშკარაოზე, რითიც თქვენი გული აპირებს არჩევნებზე გასვლას. მადლობა. დიდი მადლობა ბატონო ზურაბ, წარმატებას გისურვებთ. ეს იყო ზურაბ ჯაფარიძე. მე მას ვემშვიდობ.